ანალგინის, სუპრასტინი, პარაცეტამოლი, ტუფლის მაზი აიღებ რამეს გოგონი. ამ ერთი წუთით მოიცადე. ნინო! დაუძახე ქალაქში იმედი რა არა მაქვს დრო. ნინო! ბატონო! გოგო დისტრიბუტორია მოსული და რა ვქნა, დატოვოს წამლები. კი, დატოვოს. დატოვოს. ის ციტραμოლი დამიტოვეთ მაშინ ორი კოლო. ერთი? ორი. კლამოქსი არ გინდა? იყოს ორი ეგეც საკმაოდ. ციტრამოლი არა გაქვს? ნაცა გოგო ნინა. კლამოქსი. მიკეცებ აქ მეგრულ ძახვაკე. კანაზოლი? იყოს ეგეც იყოს. გავუშვი კანაზოლი. კიდე რა გინდოდა? კარგით. ციტραμოლი მინდა თუ გაქვთ. აჰა. ანალგინი? ანალგინი არ მინდა, მაქვს ანალგინი. აი ეგ იყოს კიდო დადე ორი იყოს. კაი, და ლამაზია. ხო ისა, ფულს ხვალ მოგცემთ. ან დღეს საღამოს შემოიარეთ. როდის მომცემ ფულს? დღეს საღამოს შემოიარეთ და მოგცემთ. ეხლა არაფერი არ მაქვს ჯერ. გაყიდული. ლარიც არ არის? არ არის. ლარს დილით ვერ ვქ. კაი, მაშინ ხვალ საღამოს შემოვალ მე. და დაგახვედრებ. 10 ლარი მომეკიდო და კიდო 20 მომეცი. კარგით, გენაცვალე, კარგით. მიბრძანდით. კი ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ეს მინდა რა. პენტაგონი მომეცი ერთი ლისტი. პენტაგონი? ხო, პენტაგონი. პენიცილინი. პენიცილინი, ხო, ერთი რა მნიშვნელობა აქვს? პენტაგონი, პენიცილინი ერთია ორივე ჩემთვის კაცი მომეცი. აი ეგრე. ხო. პენიცილინი. კიდე ის მინდა ასპინძა მომეცი ერთი ლისტი ასპინძა. ასპინძა თუ ასპირინი? ასპირინი, ასპინძა ერთია ორივე კაცო ჩემს მომეცი, მეჩქარება შენ შემოგივლე რა. აი მე ერთი წუთით როგორ არის ერთი კაცო, აი ასპირინიც აგერ არის. გავატარებ ერთიც. კიდე რა და ის პარლამენტი მომეცი ერთი. პარლამენტი თუ პარაცეტამოლი გენაცვალე? ეი, შარზაღო არა, რა. პარლამენტი, პარაცეტამოლი ერთია, კაცო, ორი ჩადები რა. გასწაული ქუბული რა. კი ბატონო. რამდენია? ეხლავე გეტყვით 10 ლარი და 80 თეთრი. აგერ 100 ლარიანი. აი ეს ჯანმრთელობაში მრავალ ახალ წელს დაესწარეთ გენაცვალე ძალიან კარგი. 100 ლარიანი იყო ჩემი. 100 ლარი, 10 ლარი, 11 ლარი ნახევარი რა მნიშვნელობა აქვს გენაცვალე? სულ ერთია ყველაფერი. ჩემთვის სულ ერთია, მიბრძანდე. გამარჯობა. გამარჯობა გენაცვალე. მოგესალმებით. მოგესალმებით. ისიც რა არის? გაზეთი მომეცით ერთი ცადი. გაზეთი არა გვაქვს. აა, გაზეთი არა გაქვთ? არა, კარგი, გაზეთი თუ არა გაქვთ, მაშინ ერთი პირბადე მომეცით რა. პირბადე გინდათ? ვაიმე პირბადე. არა გაქვთ პირბადე? ნინო! ბატონო! პირბადე გვაქვს? კი გვაქვს. შემოიტანე რა. კლიენტია, ეხლავე გენაცვალე მოგართმევთ. მგონი აქ მქონდა, მაგრამ არ არის აღარ. თქვენ გნებავთ? დიახ. აი, ინებეთ ერთი ცალი მე იყო დარჩენილი და ბედი ქონიათ. ანუ ეს გავიკეთო? კი, რა თქმა უნდა, გაიკეთეთ. კარგით, რამდენი მოგართვათ? 50 თეთრი და თუ ჯიხვი ბარათი გაქვთ, გავატარებ და დაგისვათ იმაზე. აი გამომართვით, დიახ, ჯიხვი ბარათი მაქვს. მომეცით. აი აგერ ინებეთ. და რამდენი რქა მაქვს დამითვალეთ? ეხლავე გენაცვალე. ჯიხვი ბარათზე ამჟამად ოთხი რქაა. ორი რქის დამატების შემთხვევაში თქვენ უკვე ფასდაკლება გელით. უღრმესი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა სარგებლო ჯიხვი ბარათით. კარგად იყავით. ო ისა გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა. ისა გაქცევებული ვარ საშინლად რა არ მინდა გადაგდო. ისა ნიღაბი გაქვთ? ნუ ნერვიულობთ, ესე არ გადამედებმა მობრძანეთ. არა, არა, კაცო შალის თავის ადამიანი. ნიღაბი გაქვთ კი, მგონი მაქვს. მიდი რაღაცა ვირუსი. უი, აი აქ სადა ყოფილა ნიღაბი. მომე რა დროზე აი, აიღეთ ინებეთ თუ შეიძლება. ეხლა მოიცა ფული როგორ ამოვიღო. თქვენ გააკეთე აბა ხელები ჩემნაირად. ეს. აი ეგრე გააკეთე, მოდი როგორ ავქნათ, იცი? თქვენ მომადეთ და ამ დროს მე მოვისხდი და უცებ რო ისავ და ამ დროს ამოვიღებ ფულს. აბა მოდი წამოწიე ხელები. აი მე როგორ ეს უფრო მოდი. ოპა, მოიცა ხო ფულს ამოვიღებ. რამდენი მინდა? 50 11. 50. არ გაუშვა ხელი? არ გაუშვა კაცო. აა. მოიცა ეხლა ისა ეხლა ნენა გავუშვი და მე მოდი ეხლა გამიკეთე რა ისა ეს გამიკეთე. გამიკეთე რომ ისა ნენელა მოდი მოდი ოპა გელაცო შენ გელაცო. აბა მერსი. ვა ვირუსები გადიხარ კარგად რა. ხო ისეთი ამბები არის რა. 50 ეხლა კიდე რა მინდა ეხლა რა მინდა რა მინდა. დიახ, გისმენთ. პრეზერვატივი გაქვთ თქვენ? ეხლა ქალთანა ვარ გაიგე და არ გადავდო და. კი, გვაქვს. გავჭიდე? გვაქვს, კი. ეს ამაზე რა უნდა მეკითხა? ეს ერთი თავი როცა გვაქვს ერთი ცალია, ხო ის ნიღაბი? კი, როცა ერთი თავი ერთი ორზე ორი და ასე შემდეგ, ასე. კაი, პრეზერვატივი რომელი გაქვს? გვაქვს, ეხლა გეტყვით, სიკო. ბატონო. თქვენ არაფერი გენაცვალებთ. ხო, ეხლავე ერთი წუთი. რომელი პრეზერვატივი გაქვს გენაცვალე? სიკო. ბატონო. არა, თქვენ არაფერი გენაცვალეთ. რა არ ვიცი. ანუ რომელი გაქვს რომ ვიცოდე? უკეთესი ვარიანტი გაიცი, ბევრნაირი გვაქვს და მე მგონი აი რა გაქვს ნორმალური მი? ვაიმე, სიკო გენაცვალე. ბატონო, ბატონო! ვაიმე, თქვენ არაფერს არ გეუბნებით, გენაცვალე. კაცო, თქვენა გაქვთ პრეზერვატივი? ეს ვინ არის რა? არ ვიცი, მე კარგი პრეზერვატივი. აბა რა ჩვენ რა შუაში? რაღაცას ციტური ეს ხან მეძახი. არაფერი პრეზერვატივი მომეცი რომელი გაქვს მითხარი გა? სიკო. რა გინდა კაცო, მე მაგის მეტი არა გაქვს პრეზერვატივი სხვა? ჩემი სახელი რო არ იძახო არ გაქვს? როგორ არა მაქვს გენაცვალე? რა გაქვს აბა? ფავორიტი. ბატონო. მე რა გნებავთ გენაცვალე? მე პრეზერვატივი მომეცი რა, რომელი გაქვს მითხარი კაცო, ბოლო ვეღარ პრეზერვატივი. ფავორიტი. ბატონო. მე დამანებე. გიჯები ხარ ვიღაცა კაცო, ესა სიკო ფავ, ვეღარ არ მინდა კაც საერთოდ რა. სიკო მითხარი. არის გიჟები არის. ფავორიტი დამანებებს თავი ახლა ვიმე. ეს მინდა. ბატონო? ეს მინდა რომ აა თუ გაქვთ ხო. დიახ, ეხლავე. შპრიცი. არა, რა შპრიცი ქალბატონო? აა, შპრიცი. ეს დიახ, გასაგებია. ოკაინებეთ. აი. ძალიან კარგი. არა, ქალბატონო, არა. არა? ერთი პრეზერვატივი მინდა და ერთი ვიაგრა. ვაი, უიმე დედა. ცისანა! ცისანა, პრეზერვატივი და ვიაგრა გვინდა. ყია გამო. არა იყოს პრეზერვატივი არის, ვიაგრა წამო. არა არის მოიცა გადაბრეკო ერთი. ლამზირა! ვიაგრა გვაქვს, უკვე ორი ცალი წამოიღე. პრეზერვატივიც გამოაყოლე მალე. ხო? პრეზერვატივები წამოიღო. რა წამოიღე. იგივე მაშინ მომცემ ძმაო, ეხლა არ არ მინდა რა პრეზერვატივი. მე მაქვს არა ჩემ გაუმარჯოს. უაცა! ვა, წერვის დაროვა, ვა, ჩემი, ვა, ბიჭო. რა იცის ე? ბიჭო, რადიკულიტმა დამარტყა, მე მგონი ვაფშე იმინა გამშალა რა, სიმონ, ვა. ასკა მოდი რა, მოდი რა, ჩემ მობას გაფის. დავაი, მიდი რა. რა გაჭიმული ხარ ანძასა. რაღაც. ვა, შენ გაიხარე. გაიარე აბა, გაიარე, გაიარე. გაიგო რა ვარ იმე. აუ. ეგრე. ვა, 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 საკაიფო. ვა. ეხა მაგარი მოტანი დღე გვაქვს რა. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს რა და ცოტა რაღაცა. ბიჭო რა არის ვერ გავიგე რა. ორი კაცი რატო ვართ ვაფშე სამსახურში რა არის ვერ გავიგე თო ჰა? რავი. რა არის ეს თო შეპესე კაი ბიჭების ოფისია ძმაო თუ საბალეტო სკოლაა თუ რა არის ვერ გავიგე თო. რაი. გრიპიჩე სად არის ვაფშე? რატო არ დადის ვაფშე? აუ გრიპიჩეს ამბავი არ იცი შენ? არა, გუშინ არა არა ხარ გუშინ რა მოვიდა? არა, ძობასვით ვარ, რო. ბიჭო გუშინ პატარა რაზბორკა რო იყო რაღაცა პატარა რაზბორკა. უცებ გრიპიჩას ხო იცნობ? ხო. შუა რაზბორკაში შენ ძმობას ფიცავ. ან იმენა ზადნი მისცა ტიპმა ბიჭო. აი, ჩემი არა, რაღაცა ჭირდა ეგრევე გავაქანეთ ექიმთან. მეთქი ექიმო გრიპიჩა მზადნი მისცა, მეთქი ჩემი ეხა მიაქციეთ ყურადღება და გასინჯეს რაღაცა და საკაიფოდ არის რა, პროსტა ცოტათი წნევა და დუხი აქ დავარდნინე რა. ისე საკაიფოდ არის და ეხა წამლებს რაღაცებს გადაღლაყო სკოლაზე ხარ და კურსზე მოვა რა რა. არა მოევლება მაგას. ხო რა ვიცი როგორც არის რა. შენ ადალევ რამეს? აუ კოფე გაქვს? ოი არს ნახე. აუ მიდი რა კოფე რა. თათია, ორი ყავა შემოგვიტანე რა. არ ვიცი, იმენა პასტა. როგორ გინდა? ყავა გაჩიხე რა, ორი ყავა გაჩიხე. სნადი? ლუბოი, ფშავი იყო. არ ვიცი რა, ეხლა შაქარი და რაღაცეები არ მინდა რა, პროსტა ყავა გააძრე რა. იმენა მგელია რა. მაგარი სიმონ რა, ვა. ბიჭო, ვაფშე ხე რა შუსტრია, შენც მობას მიცავ არ უყურე. აჰა, შენც მობას ფიცავარ, პროსტა ეს ვასკას? პროსტა ეს ვარდებიანი ჭიქები რო არ დამისკოჩო შავად არ რამე გამისწორდა. კაი. ხო, ისა ბატონო წურუ ეხლა არ იფიქროთ რომ ვიღაცამ გამაგზავნა ყავაზე და ან ეგეთ პონტში ხო აზე ხარ რომ მოუფცუნცულდი და მეც მოვიტანი რა. პროსტა კაი ბიჭოს პატივს ვცემ და ხო აზე ხარ რა წურო. ხო, კაი ბიჭოს პატივს ვცემ ჩვენ ძმობაში ყოველთვის მოგიტან რა. ხო, რატომ მიიასნებ, გავიგე. არა, პროსტა რა რომ აზე ვიყოთ ყველა ხო აზე. გავიგე. ეგ არის, ეგ არის. წავედი. ისა, წურო, მაღაზიას ჩავდივარ რამე ხო არ გინდა? აუ, კრუასანი არ გაგისწორდება. მაგრა გამისწორდება. კრუასანები წამოგვიყვან, ჩვენ თვითონ არჩი, როგორ იცი? შოკოლადის კრემი ხო, აი მოხრილები რა, მოხრილი კრუასანი. მოხრილი კრუასანი. ხო, ეგ არის. ბიჭო, წურუ ბიჭო, მუშტუკა სად არის? თო იმინა ვაფშე არ გამოჩენილა თო მთელი ერთი თვეა მე მგონი არ დადის. ხო მუშტუკა გააქანეს როსტოვში ძმაო. როსტოვში? ერთი თვეა როსტოვშია რა. ვა, რა ერთი თვეა იქ რა პონტში თო? რა სტაჟის გასავლელად და ასამაღლებდად კვალიფიკაციის და რაღაც ტრენინგებზეა რა წასული რა. შეფმა გაუშვა? ხო, ნუ ვაფშე შეფებმა გაუშვა. აუ, გამაგიჯება. აბა მე წურუშას ეხა როსტოვში რო არ გაუშვა ძმაო რა, ქუთაისში რა. არ არიან ძმაო, ნაკლებად მოაზროვნე ხალხი არის რა, არ აუხსნიან ძმაო ნაკლებად. სპეციალისტები სერიოზული. სპეციალისტები რა არ არიან ძმაო ქუთაისში თუ რა? რა. წურო ხირია მოსაძენი ბრატ. საბუთები. ბიჭო ეს არის ვაფშე აქ ის სასაქონლოზე ნადები. ეს არის ბაბაჩკების ანგარიშ ფაქტორი. მაინც ეს წითელი პასტა რა პონტია ჩემ ძმამ. მე ასმა მუქი. აჰა. ზაღო. ხო, წაიღე, წაიღე ჯიგარი. და ცოტა უფრო დაბლა დაიტიე რა, არ მინდა გამართული სიარული. ბიჭო, აი იმენა სულ საქმე სულ შენია სულ ერთი ამბავია. მაგარი ანერვიულება. სულ ერთი ამბავია ვასკა რა, შენ ძმობას ფიცა.